მოგესალმები. ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს პროექციის სტუმარი ხარ. მაყურებლებს შევახსენებ, უფრო მეტად შევახსენებ, ვიდრე ვეთქვი, რომ დღეს პროექციის სტუმარია აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის თავმჯდომარე სულხან ღლონტი და ძალიან ბევრ საინტერესო საკითხებზე ვისაუბრებთ იმედი. მოგესალმები, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მაინც და დავიწყო ბოლო წლების შეფასებას, როგორ შეფასებას გაუკეთებდი, მოკლედ რო ვთქვათ, მათ შესავლისთვის. ტურიზმის სფეროში მიმდინარე პროცესებს. აი, თუნდაც ბოლო 10 წლის მანძილზე დინამიკაში შეფასებული გაცილებით საინტერესოა, ვიდრე ამ კონკრეტულ შემთხვევაში. ძალიან საინტერესოდ ვითარდება ეს სფერო ჩვენთან და ზოგადად ინდუსტრია ძალიან ბევრი რამ ახასიათებს ხოლმე და ჩვენთან იყო რეგიონები, სადაც მრავალი წლის წინ ტურისტი იყო ადამიანი, რომლისგანაც რაღაცა ერთჯერადად ბევრი რაღაც უნდა წაეღო მავანს, შეიძლება ესე ითქვას პირდაპირ, იმიტომ რომ ძალიან რთული კრიმინოგენური სიტუაცია იყო და მაშინ არ იყო აღქმა ბოლომდე თუ რას ნიშნავდა ტურიზმი ქვეყნისთვის და რა შეიძლება ტურიზმმა მოუტანოს ქვეყანას. ჩვენ გვახსოვს კრიმინალური ფაქტები ტურისტებთან დაკავშირებით, რომელიც ძალიან ბევრი იყო და ასე შემდგომ, მაგრამ რაღაცა პერიოდი გამოვიარეთ ეს და სამწუხარო პერიოდი და შემდგომ მოვიდა დადგა რაღაც რეალობა, სადაც უკვე ყველამ გააცნობიერა, პრაქტიკულად ყველამ გააცნობიერა, თუმცა ჯერ კიდევ ქსაში არის ეს გაცნობიერების პროცესი, რომ ტურიზმი არის ძალიან მნიშვნელოვანი ინდუსტრია, ძალიან მნიშვნელოვანი სფერო როგორც ეკონომიკისთვის, ასევე კულტურისთვის, ასევე სხვადასხვა ფასეულობების გაცვლისთვის სხვა ხალხებთან და ჩვენთან გვაქვს ძალიან კონკრეტული საბაზისო ემოციური თანხმობისთვის საჭირო საფუძველი, რაც არის ჩვენი ეროვნული შეგნება სტუმართმოყვარეობასთან დაკავშირებით. ეს სტუმართმოყვარეობა და ტურიზმი ერთის მხრივ ახლოს არის ერთმანეთთან და მეორეს მხრივ პირდაპირ არ არის ერთმანეთის სინონიმი. ამას ხშირად ვამბობ ხოლმე, სტუმართმოყვარეობა ჩვენთვის ქართველებისთვის ნიშნავს სტუმარი არის ადამიანი, რომელიც ფანტასტიკური გამოთქმა გვაქვს, რომ არის ღვთისგან, მაგრამ მეორეს მხრივ ჩვენ სტუმრისგან პრეტენზიას მიჩვეულები არ ვართ. ჩვენ მაქსიმალურს ვაკეთებთ სტუმრისთვის, მაგრამ პრეტენზიულ სტუმარს, ასე ვთქვათ, ჩვენი კულტურა პრაქტიკულად არ იცნობს, ჩვენი ლიტერატურა პრაქტიკულად არ იცნობს სტუმარს, რომელსაც ძალიან დიდი პრეტენზია შეიძლება ჰქონდეს მასპინძლის მიმართ. ტურისტული ინდუსტრია და ტურიზმი ცოტა უფრო განსხვავებულია, იმიტომ რომ ტურისტი არის ადამიანი, რომელიც ერთის მხრივ არის სტუმარი და მეორეს მხრივ შეიძლება იყოს პრეტენზიული სტუმარი, იმიტომ რომ ამაში კონკრეტულად თანხის გადამხდელი არის და ის მოითხოვს კონკრეტულ სერვისებს, რომელიც მას უნდა დაახვედროს. ზუსტად აი ეს არის ტურიზმის ინდუსტრიის ის ნაწილი, რომლის განვითარებაზე ძალიან ბევრი რამ უნდა გავაკეთოთ, როგორც ინფრასტრუქტურული კუთხით, ასევე ზოგადად გარკვეულად განსაკუთრებული რთული კომპონენტი. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე რთული კომპონენტი ამ სფეროში, რასაც ბუნებრივია ჭირდება რაიმე ტიპის ასევე ტრადიცია, ოღონდ თანამედროვე ტურიზმის სერვისების განვითარებას კონკრეტული ტრადიცია ჭირდება, მაგრამ ეს ტრადიციები კიდევ ერთხელ ვამბობ, არის ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, ოღონდ ამ მხოლოდ მეზობელ ქვეყნებში კონკრეტულად მეზობლებს არ გულისხმობ ასევე ბუნებრივია ევროპულ ქვეყნებს, იმიტომ რომ ძალიან პატარა გახდა, ასე ვთქვათ, მსოფლიო, საიდან შეიძლება შენ ინფორმაცია მიიღო ყოველდღიურად, ყველაზე ცნობილ ადამიანებთან გაიარო, ასე ვთქვათ, როგორც ექსპერტები მოიწვიო, კონსულტაციაზე მოიწვიო ეს ხალხი, შენ ჩახვიდე, მიიღო ეს გამოცდილება და შემდგომ ეს გამოცდილება გაუზიარო ადგილობრივ მოსახლეობას, რომელიც ძალიან საჭირო არის. საინტერესოა, რამდენად როგორ შეაფასებდი პროცესს, აი თუნდაც როდესაც ეს ორი სრულიად განსხვავებული კომპონენტი უნდა გავმიჯნოთ ერთმანეთისგან, ვისწავლოთ სერვისი და ვისწავლოთ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ხშირად მესმის ხოლმე სტუმრებისგან, რომელიც ქალაქში შემოდიან ჩვენთან, ქართველი ერი ნამდვილად არის სტუმართმოყვარე. ეხლა ამას როგორ ახერხებენ სერვისის პარალელურად, კიდე ცალკე თემაა, მაგრამ ამდენად ვართ სერვისზე ორიენტირებული ერი. თუ ის იმდენად ჩვენი კულტურის შემადგენელი ნაწილია, რომ აი იქ მერე რაღაცას ვალდებულებითი ფორმულები შეიძლება გამოიხსენოს. სერვისის სფერო ძალიან ბევრ კომპონენტს მოიცავს. მომსახურების სფეროდან დაწყებული, ასევე უსაფრთხოების სფეროთი გაგრძელებული, ასე ვთქვათ, ძალიან ხანგრძლივი პროცესია და ძალიან ბევრი წახნაგი აქვს. მაგრამ რაც შეეხება რამდენად ვართ ამაზე ორიენტირებული. კიდევ ერთხელ ეს ყველაფერი არის წმინდა პრაქტიკის ნაწილი და ამაში კონკრეტული ნაბიჯები არის გადასადგმელი, როცა ჩვენ
გავაკეთეთ 2017 წელს ტურიზმის განვითარების სკოლა და ამ კონკრეტულ სიტუაციაში მაღალმთიანეთზე გავაკეთეთ ორიენტაცია გავაკეთეთ იმის გამო, რომ ჩვენ ასევე შევეცადეთ, რომ ტურისტებისთვის მიგვეცა ინფორმაცია ჩვენი მაღალმთიანი და რაიონების მუნიციპალიტეტების შესახებ, იმ ფანტასტიკური შესაძლებლობების და რესურსების შესახებ, რომელიც ჩვენ გვაქვს. რეალურად გვაქვს ეს რესურსი. ეს რესურსი არის რეალურად და ძალიან დიდ სურათში უნდა ამ ყველაფერს დანახვა. ბათუმი ერთის მხრივ ცნობადი იყო ჩვენს მეზობლებში. ეგრეთ წოდებულ ტრადიციულ ბაზრებს მოდით ესე ვიტყვი, მაგრამ მათთვის ცნობადი არ იყო ჩვენი მაღალმთიანი აჭარა, ჩვენი დაცული ტერიტორიები, ეროვნული პარკები, რაც სჭირდება ტურიზმს, თანამედროვე ტურიზმს, რაც სჭირდება ტურისტს, ყველაფერი გვაქვს აჭარაში. პირდაპირ მნიშვნელობით და ამ რესურსის ნახევარიც ჯერ კიდევ ათვისებული არ გვაქვს. ნახევარიც არ გვაქვს ჯერ კიდევ ათვისებული, ეს ნიშნავს იმას, რომ ძალიან დიდი რესურსი გაგვაჩნია ერთის მხრივ და პოტენციალი და მეორეს მხრივ რომ ეს ყველაფერი ერთმანეთზე დავაშენოთ. რაც ნიშნავს ეს? თანამედროვე მოთხოვნა არის ძალიან კონკრეტული, ეკოტურიზმის პოლიტიკა არის ძალიან მოთხოვნადით ამ სოფლიოში, იმიტომ რომ ურბანულ განვითარებასთან ერთად გაჩნდა ავტომატურად მოთხოვნა ეკოტურიზმზე. კვებეკის კონფერენციის შემდგომ ამას ჩაეყარა საფუძველი და მთელი რიგი პროცესები დაიწყო. მათ შორის ბუნებრივია და იგულისხმება მოდი ესე გავმიჯნოთ, ურბანული კულტურისგან განსხვავებული და მდგომარეობა, ეს შეიძლება იყოს იგივე სოფლად ტურიზმი შეიძლება ვიგულისხმოთ, იგივე სამთო ტურიზმი შეგვიძლია ვიგულისხმოთ, რომ სამთო სათხილამუროს ავიგულისხმოთ ამ შემთხვევაში ეროვნული პარკები, დაცული ტერიტორიები, ყველაფერი ეს საბოლოო ჯამში შეგვიძლია იქ, სადაც ეკოსისტემა არის განსხვავებული ურბანული კულტურისგან. ამ შემთხვევაში და პროდუქტები ზუსტად ეს არის რაიმე მრავალი ტიპის შეთავაზება უკვე არის ბუნებრივია საბოლოო ჯამში ძალიან ხშირად. საბოლოო ჯამში პროდუქტი. რაც შეეხება კონკრეტულად ჩვენს კულტურას რა მოწონთ, უპირველეს ყოვლისა ესაც მოწონთ, ეს არის ჩვენი კულტურა, ჩვენი ავთენტური სახე, ჩვენი სიძველეები, ჩვენი ფოლკლორი, ეს არის ფანტასტიკური რესურსი, რომელიც შეგვიძლია ჩვენ მათ ვაჩვენოთ, ისინი ამას ნახულობენ აბსოლუტურად აღფრთოვანებული მიდიან ჩვენი პოლიფონიით, მაგრამ კიდევ ერთხელ ამას არ უყურებ მე როგორც მხოლოდ რაღაცა ტიპის რესურს, რომელიც უხეშად თუ ვიტყვით, რომელიც უნდა გაყიდო. ეს არის საშუალება, რომ შენი კულტურის შესახებ ძალიან ბევრ ადამიანს, მსოფლიო ხალხებს მიაწოდო კიდევ უფრო მეტი ინფორმაცია და კომუნიკაციის თვალსაზრისით ეს ბევრი კუთხით შეიძლება გააკეთო. ეს იქნება სხვადასხვა მედია პლატფორმები, სხვადასხვა ინტერნეტ პლატფორმები, სოციალური მედია ძალიან აქტიურ როლს თამაშობს ამ ყველაფერში ბუნებრივია, თანამედროვე ტექნოლოგიები. და მიაწოდო და უთხრა რეალურად ძალიან ბევრ ადამიანს, რომელიც შენთან ჩამოდის და ამ ინფორმაციის ექსპორტიორი ხდება რეალურად უთხრა სხვა ადამიანებს და დააინტერესოს ისინი რატომ უნდა ჩამოხვიდე საქართველოში, რატომ უნდა ჩამოხვიდე ბათუმში, რატომ უნდა მოინახულო მაღალმთიანი აჭარა, რომელიც აბსოლუტურად განსხვავებულ კულტურაში შეიძლება მოხვდეს. ეს ყველაფერი ერთად აღებული და ჩვენთვის არის ერთის მხრივ ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკური ფაქტორი და მეორეს მხრივ კულტურული ფაქტორი, რომელიც აი ესეთ გადაჯაჭვული არის ერთმანეთთან. სულხან, ვისთან გვაქვს სწორება, ვინ არიან ჩვენი კონკურენტები? ძალიან სწორი კითხვა არის. პირდაპირ კონკურენტი შეიძლება რომელიც ანალიზის თვალსაზრისით შეიძლება იყოს და შეიძლება თქვა რომ ეს არის მეზობელი თურქეთი ან ეს არის დავუშვათ ბულგარეთი, რომელიც იგივე აკვატორიაში შეიძლება იყოს, მაგრამ კიდევ ერთხელ როცა საუბარი არის არა მხოლოდ ზღვაზე და ჩვენ ამ წარმოდგენას გავცდებით, რომ მხოლოდ ზღვა არის ბათუმი ან აჭარა, ჩვენ ამ კონკრეტულ სიტუაციაში აბსოლუტურად ახალი პროდუქტის შემთავაზებლები ვართ პოტენციური ტურისტებისთვის და შესაბამისად ამ კონკურენციაში ძალიან წელგამართული შეიძლება ვიყოთ, მაგრამ ამას ბუნებრივია წლები და პროცესი ჭირდება. აი დააკვირდით, დავუშვათ აღქმა როგორი არის, მათ შორის შიდა ტურიზმის კუთხით, როცა ჩვენი მეგობრები სხვადასხვა ქალაქებიდან ამბობენ, რომ დავუშვათ მიდიან უნდათ წასვლა ბათუმში, ისინი ამბობენ ესე, რომ ჩვენ მივდივართ ზღვაზე. ისინი არ ამბობენ, რომ მიდიან ბათუმში, რაც არის სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ ბათუმი არ არის მხოლოდ ზღვა. ეს არის კულტურული მემკვიდრეობა, ეს არის ყოველდღიური ურთიერთობები და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენ
ტურიზმში, თანამედროვე ტურიზმში მთავარი არის ემოციები. რა ემოციებით მიდის ადამიანი? ეს ემოციები არ მოაქვს მხოლოდ შენობებს, კიდევ ერთხელ ან მხოლოდ ზღვას არ მოაქვს ეს ემოციები. ეს საბოლოო ჯამში არის ერთობლიობა ყველაფერი იმისა, იმ კულტურის აღქმის, კულტურის განცდის, რომელიც ამა თუ იმ კუთხეში თუ ამა თუ იმ ქალაქში ხდება, ამა თუ იმ ლოკაციაზე შეიძლება დაგხვდეს და შესაბამისად აი ამ ყველაფრის ერთობლიობას მოაქვს ეს ემოციები, მათ შორის გასტრონომია, ბუნებრივი არ შეიძლება რომ არ აღნიშნოთ, შესაბამისად ამ ემოციების კუთხით პირდაპირ კონკურენტები შეიძლება არსებობდნენ, მაგრამ კონკურენციის სხვა კუთხით თუ აღნიშნავთ ამ პროდუქტს თუ რეალურად ვაქცევთ, რაც ჩვენ გვაქვს, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის დაცული ტერიტორიები, ეროვნული პარკები, ზღვა, ფანტასტიკური მთა, სამთო სათხილამურო შესაძლებლობები, რომელიც დიდ სურათში აუცილებლად ფანტასტიკურად განვითარდება ჩვენი ფოლკლორი, ჩვენი გასტრონომია, ყველაფერი ეს ერთად აბსოლუტურად განსხვავებულ კონტექსტს ქმნის. რაც არის ქართული კონტექსტი და რაც შეიძლება ბუნებრივია საინტერესო იყოს პოტენციური ტურისტებისა და ვიზიტორებისთვის. თუ არსებობს ერთიანი სტრატეგია განვითარების, ან რამდენად თანმიმდევრულები ვართ, შეიძლება ეს ერთგვარად არის ბევრ ისეთ მნიშვნელოვან კომპონენტებთან კავშირში, რომელიც არ გაძლევდეს დაუშვათ ესეთი ფუფუნების საშუალებას, თუ გავითვალისწინებთ გარკვეულ გარემოებებს და არ ვიქნებით დაუშვათ არ მოახდენს საკითხის რადიკალიზებას, ხო? მაგრამ ეს რამდენადაც არის შესაძლებელი აი ტურიზმის მიმართულებით, რამდენად ვართ თანმიმდევრულები? მე ვფიქრობ, რომ თანმიმდევრულები ვართ რაღაცას ვადარებთ, ხო, ბუნებრივი ამ თანმიმდევრობაზე რაც შეიძლება რა თქმა უნდა საპირწონეთ ამ კითხვის, რაღაცა არ მაქვს ამ თანმიმდევრულობის ლოგიკური ამას რომ სხვა შორის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა და მთავარი კითხვა არა მხოლოდ ტურიზმში, არამედ ნებისმიერ პროცესში, რასაც არ უნდა აკეთებდე, რამდენად თანმიმდევრული ხარ. მე ვფიქრობ, რომ თანმიმდევრულები ვართ, ჩვენ რაც შეგვიძლია ჩვენი ადგილობრივი რესურსით და არა მხოლოდ ადგილობრივი რესურსით, მათ შორის ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტითაც, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ის ინფრასტრუქტურული პროექტები, რომელიც უშუალოდ ცენტრალური ბიუჯეტიდან ფინანსდება და რომლის იმედიც გვაქვს და ძალიან კონკრეტული იმედით უყურებთ ამ საკითხს. ამ შემთხვევაში გულისხმობ ხულო, გოდერძის და ზარზმის დამაკავშირებელი გზის მშენებლობას, რომელიც პირდაპირ გეტყვი, რომ ჩემი აზრით არის აბსოლუტურად განსხვავებული ეკონომიკური პოლიტიკის და ეკონომიკური დღის წესრიგის დამდგენი ფაქტორი მაღალმთიან აჭარაში და ეს აუცილებლად უნდა გაკეთდეს ეს პროექტი. ჩვენ ამ პროექტის განხორციელებას ვიწყებთ. ერთის მხრივ გოდერძის უღელტეხილი წლების განმავლობაში იყო ჩიხი და ჩემი აზრით აი ახლა არის ზუსტად შანსი აი ამ გზის მოწესრიგების, რომ ეს გახდეს არა კედელი, არა იყოს არა კედელი, არამედ ერთგვარი კარები, რომელიც საქართველოს ორ უძველეს კუთხეს ერთმანეთთან დააკავშირებს და ბუნებრივია მიმოსვლა ლოჯისტიკური თვალსაზრისითაც უფრო გაიოლებული იქნება. მეორე მხრივ ეს მოგცემ საშუალებას, რომ კომფორტულად გადაადგილდებოდეს ტურისტი დანიშნულების ადგილზე და მე შეგვიძლია ჩვენ ეს ბუნებრივია ერთგვარი მცირე ფრაგმენტი არის ისტორიის, მაგრამ აბსოლუტურად ძალიან დიდი ოპტიმიზმით ვარ განწყობილი როგორც გომარდულის მიმართ, მე მჯერ ამ პროექტების, როგორც გოდერძის მიმართ. გოდერძთან დაკავშირებით შეგვიძლია ვთქვა, რომ 11 პროექტზე უკვე ხელი არის მოწერილი, როგორც კი კლიმატური პირობების საშუალებას და მისცემს ინვესტორებს სახელმწიფომ ძალიან ბევრი გააკეთა ამისთვის, რომ ეგრევე დაიწყონ მათ მუშაობა და პროცესების განვითარება. ეს ნიშნავს იმას, რომ მაღალმთიანი აჭარა არა მხოლოდ უშუალოდ კურორტის ტერიტორიაზე, არამედ მისადგომ და სოფლებში, მაგალითად დანისპარული, სადაც ჩვენ ძალიან ბევრი პროექტი გვაქვს დაგწყობილი, უფრო სერიოზულ პროექტებს ვიწყებთ, მათ შორის საგანმანათლებლო კუთხით, ინფრასტრუქტურის კუთხით. მთელი ეს მაღალმთიანეთი მიებმება ძალიან კონკრეტულ ცოცხალ ეკონომიკურ პროცესს, სადაც შეგვიძლია, რომ ჩვენ ყველაზე გრძელი სეზონი ვქონდეს სამთო სათხილამურო და ეს თავისი წვანეთების წრიული მარშრუტით არ არის მხოლოდ საინტერესო, მხოლოდ ზამთარში. ზაფხულშიც ძალიან საინტერესო არის და სხვა სეზონებზე. შესაბამისად, უკვე როცა 7-8 თვე შენ შეგიძლია კონკრეტული პროდუქტები შეთავაზო ტურისტს, ეს ნიშნავს, რომ 4-ვე სეზონზე უკვე საინტერესო ხარ და ამ კუთხით ძალიან დინამიურიც ხარ და ცოცხალი არის პროცესი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია.
და ეს ნიშნავს იმას, რომ ერთის მხრივ ბუნებრივია ეს ყველაფერი თანმიმდევრულად ხორციელდება და ჩვენ ვიცით რისი გაკეთება გვინდა, ჩვენ ასევე ვამზადებთ სტრატეგიას 18-25 წლების სადაც უკვე დეტალურად იქნება გაწერილი საკანონმდებლო ფაქტორიდან დაწყებული ინფრასტრუქტურით დამთავრებული სერვისები, განათლება, სხვა ტიპის კომუნიკაცია, რეკლამა, მარკეტინგი, ყველაფერი ერთობლიობაში იქნება და საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღებთ ძალიან მნიშვნელოვან სტრატეგიას უკვე სტრატეგიულ დონეზე ნებისმიერ ადამიანი, ვინც უკვე ტურიზმის დეპარტამენტში გააგრძელებს მუშაობას და იქ არის კიდევ ერთხელ ძალიან კომპეტენტური გუნდი ტურიზმის დეპარტამენტს აჭარაში დღეს შეგვიძლია ამათ თქვა და მათ შორის ქვეყნის ეროვნულ ადმინისტრაციაში ძალიან კომპეტენტური გუნდი ყავს, რაც არის მნიშვნელოვანი, რომ გუნდი იყოს კომპეტენტური და ასევე მოტივირებული ერთიან მისიაზე, ერთიან მიზანზე იყოს ორიენტირებული და ამ შემთხვევაში ეს არის ძალიან საინტერესო პროცესი. აი მაგალითად ვიტყვი, როცა 16 ქვეყანაში გეგმავს სარეკლამო კამპანიას, ბუნებრივია შენთვის ძალიან მაღალი პასუხისმგებლობა არის, იმიტომ რომ თელ მსოფლიოს პრაქტიკულად ისეთ სატელევიზიო არხები, როგორც არის BBC, Euronews, CNN, სადაც 2017 წელს მაგალითად კამპანიები ჰქონდა, 2018 წელს ჩვენ გვექნება კამპანიები BBC-ზე, Euronews-ზე, Deutsche Welle-ზე, ასევე სხვა სატელევიზიო პლატფორმებზე ვესაუბრები, არაფერს ვამბობ უკვე ინტერნეტ რეკლამაზე, რომელიც არის მნიშვნელოვანი ფაქტორი არის დღევანდელ მსოფლიოში, როცა ესაუბრები და გინდა რომ წარუდგინო შენი კუთხე, შენი ქალაქი, თითოეული წამი ვიდეო რგოლში არის ძალიან მნიშვნელოვანი, თითოეული ხმა, რომელიც არის დადებული და მუსიკა არის მნიშვნელოვანი და ასე ვთქვათ, კვირეების განმავლობაში ბუნებრივია გიწევს შრომა იმისთვის, რომ ძალიან მაღალი ესთეტური გემოვნებით წარუდგინოთ თან თანამედროვე სტანდარტებით, რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი წარუდგინო თუ როგორი არის აჭარა, როგორი არის ბათუმი და როგორი არის შენი ქვეყანა საქართველო. ეს არის მაღალი პასუხისმგებლობის სივრცე და სადაც მგონია რომ ჯერჯერობით რაც გაკეთდა, ძალიან სწორად გაკეთდა. მე ძალიან ხშირად აღნიშნავ ხოლმე გადაცემის ფარგლებში, როდესაც მაგალითისთვის მოვიყვან, როდესაც პროფესიულ სწავლებას, პროფესიის მნიშვნელობაზე გვაქვს აქცენტები და რეალურად ძალიან უჭირს ჩვენს საზოგადოებას მენტალიტეტიდან გამომდინარე ამ საზოგადო სიკეთის გამოყენება, როცა სახელმწიფო რეალურად ძალიან დიდ ხარჯებს გასწევს ხოლმე იმისთვის, რომ პროფესიულ კოლეჯები მაგალითად როგორც არის, რომ ჩართულები იყვნენ და თუნდაც გაჩნდეს კულტურა იმისა, რომ არ მოულოცონ აუცილებლად უმაღლეს სასწავლებელში ჩაბარება, არამედ მისალოცი იყოს ასევე პროფესიული სწავლების სწავლებას რომ შეუდგები ადამიანი. აი ახლა ამ მოცემულობაში, როდესაც რეალურად ჩვენ ხაზი გავუსვით იმას, რომ თანმიმდევრულობა გვაქვს, თქვათ ხაზი და ვხედავთ სამომავლოდ რა იქნება ეს ყველაფერი, რამდენად არის მენტალურად ადამიანი, რამდენად ორგანულები არიან ეს ადამიანები, რომ სწორად თანამედროვე ცივილიზებულად გამოიყენონ ეს საზოგადო სიკეთეები და ერთგვარად მნიშვნელოვანი შემოსავლის წყარო იყოს ეს მათ. მე ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი შეიძლება ეს კითხვა შენს კომპეტენციებს ცდება, სულხან, არ ვიცი მე ვფიქრობ, რომ ზოგადად ეს არის ყველაფერი პროცესის თამდევი ნაწილი. რამდენად ორგანულად არის ეს ყველაფერი, ეს არის პრაქტიკა. ის რაც რისი გამოცდილებაც არ გაგდა, რასაც არ ეყრდნობი პირობითად ვამბობ და კიდევ ერთხელ ვიძახი, საბაზისო ამაში არის ჩვენი სტუმართ მოყვარეობა, ამის შემდგომ უკვე იწყება პროფესიონალიზმი. პროფესიონალიზმი ნებისმიერ სეგმენტთან მიმართებაში, ეს იქნება კიდევ ერთხელ ვამბობ, სერვისები თუ სხვა ტიპის. რამდენად ორგანული არის, თუ მისთვის არის საინტერესო პროფესია, თუ მისთვის საინტერესო არის სფერო, ინდუსტრია, რომელშიც ის მოღვაწეობს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სისტემურადაა გააზრებული რასაკეთებს, ამ კონკრეტულ სიტუაციაში ბუნებრივია ეს ხდება ორგანული. არ შეიძლება რომ ადამიანი აი ძალიან იშვიათად ხდება რომ მაინცა და მაინც ეს იყოს მისი მოწოდების სფერო, მაგრამ აი მაგალითად კონკრეტული მაგალითი. ერთ-ერთი ოჯახის მაგალითს გეტყვი, რომელმაც 3 თვის განმავლობაში მიიღო უამრავი ტურისტი დანისპარაულში და 15000 ლარი იყო მისი შემოსავალი. ბუნებრივია უკვე მთელი ოჯახი არის 3 თვის განმავლობაში შენ წარმოგიდგენია ეს არის ძალიან მაღალი შემოსავალი ძალიან მაღალი შემოსავალია და ამის შემდგომ ეს არის ძალიან კონკრეტული ოჯახი არარეალური შემოსავალია ძალიან კონკრეტული ოჯახი რომელიც შემიძლია გაჩვენოთ რომელსაც შემიძლია ვესტუმროთ რომელიც იგივეს გაგიმეორებთ თქვენ და ბუნებრივია მთელი ოჯახი მოტივირებული არის რომ ეს შემოსავალი გაიზარდოს და უკვე ინფრასტრუქტურასაც ფიქრობენ გაფართოებას და ეს ყველაფერი უკვე ორგანული ხდება რაც შეეხება მასობრივად რამდენად არის ეს ყველაფერი როცა საუბარი არის სამუშაო ადგილებზე
გეტყვი პირდაპირ რომ კონკრეტული პროფესიონალი კადრების მოძიება არ არის იოლი საქმე, მაგრამ მე ამას ძალიან ოპტიმიზმით უყურებ და თუ შევადარებთ ყველაფერი ბუნებრივია შედარებითი არის, თუ შევადარებთ 5 წლის წინ ამ მდგომარეობა იყო, 7 წლის წინ ამ მდგომარეობა იყო და რა მდგომარეობა არის დღეს, წინ გადადგმული ნაბიჯები არის ძალიან კონკრეტული და თვალშისაცემი. შესაბამისად, ეს პროცესი არის და განვითარებაზე ორიენტირებული და აბსოლუტურად კიდევ ძალიან ხშირად ვამბობ ხოლმე, რომ ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, გარდაუვალი პროცესია. მე ვამბობ, რომ ტურიზმი არის აბსოლუტურად უალტერნატივო მოცემულობა დღევანდელი ჩვენი რეგიონისთვის და ჩვენი ქვეყნის, იმიტომ რომ არ შეიძლება ამდენი შესაძლებლობა ქონდეს, რესურსი ქონდეს, სწორად დაინახო კონკრეტული ნაბიჯი გადადგა და ამან შედეგები არ მოგიტანო. შედეგები არის უკვე. როცა ლაპარაკობთ იმაზე, რომ 2 მილიარდ 500 მილიონი არის შემოსავალი უცხოურ ვალუტაში ჩვენს ეკონომიკაში, ეს არის ბუნებრივია ძალიან კონკრეტული შედეგი. სოფლიოში არის ამხელა კონკურენცია. ეს არის ზარმაზარი კონკურენცია. სოფლიოს კონკურენციას რაც შეეხება, მე ძალიან ხშირად როცა კრიტიკას ვისმენ ხოლმე, არის ობიექტური კრიტიკა, არის კრიტიკა, რომელიც არის ობიექტური და არის სწორი და როცა ანალიზზე არის დაფუძნებული და შენ ამას იღებ და უფრო ძალიან დაკურებული ხარ კონკრეტულად რაიმე ხო არ გამოგშა და უკეთესად ხო შეიძლება. არის ხო, არსებობს კრიტიკა, რომელიც უბრალოდ რაღაცა პაუზების შევსებას გავს და არსებობს კიდევ უფრო ცუდი კრიტიკა, რომელიც პირდაპირ ცილის წამებას გაქვს. ეხლა ეს ამას ემოციურად ესე არ ვახარისხებ, ბუნებრივია, იმიტომ რომ ამის დრო არ გვაქვს ხოლმე. მე ვფიქრობ, რომ ყველა მათგანი უბრალოდ ამის შესაძლებლობა არის ძალიან რთული, მაგრამ უნდა წაიყვანო და უშუალოდ რომელიმე საერთაშორისო გამოფენაზე ან VTM-ზე ან ITB ბერლინზე უნდა დაასრულო და უნდა ნახო რამდენი უნდა ნახო საკუთარი თვალით ყველა ამ კრიტიკოსმა რამდენად დიდი არის კონკურენცია და ტურიზმში. ეს არის უზარმაზარი კონკურენცია, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ოკეანე და კონკურენციის, საიდანაც შენ გინდა რომ ჩამოიყვანო ადამიანები, საიდანაც დაარწმუნო ადამიანები უსაფრთხოებაში, დაარწმუნო ადამიანები სერვისში, დაარწმუნო საინტერესო პროდუქტებში, რომელიც არის შენთან და უნდა დაარწმუნო, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, განსაკუთრებულ კულტურაში. უალტერნატივო მიმართულებები უკვე ტურიზმის სფეროში არ არსებობს, იმიტომ რომ ტურიზმი ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც უნდა თქვა, ტურიზმი აბსოლუტურად იცვლება თანამედროვე მსოფლიოში და ტურისტი ხდება მოგზაური, ანუ ტრანსფორმირდება როგორც მოგზაური. ამას ყველაფერს ხელი შეუწყო ტექნოლოგიების განვითარებას, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ძალიან კარგად, რომ დასვენება არ ითვლება დასვენება, თუ ადამიანმა არ გადაიღოს სელფი, არა ჩვენა და უშუალოდ სხვა ადამიანებს ამის შესახებ და ასე შემდგომ. ადრე თუ ჩვენ ძირითადად გვესმო და ვხედავდით ეგრეთ წოდებულ ორგანიზებულ ტურიზმს, რომელიც მეზობელი ქვეყნებიდან ან ტრადიციულ ბაზრებიდან ჩამოდიოდა, ეხლა უკვე ინდივიდუალური მოგზაურები არის ძალიან ბევრი. რაც არის ძალიან კარგი. თუ არსებობს ერთგვარი სტატისტიკა, შეიძლება ძალიან უხეშია ჩემი კითხვა, ეხლა და არ არის ჟურნალისტური კითხვა, ეს უარყოფითი განწყობით ავშნებ ამ კითხვას. თუ არსებობს ერთგვარი სტატისტიკა, რა კატეგორიის, რა ფენის დამჩენებელი მოდის ჯერჯერობით ჩვენთან ამ ეტაპზე? ყველაზე ამაზე კონკრეტული პასუხის გაცემა ჭირს ხოლმე, როცა მეკითხებიან, იმიტომ რომ არის ძალიან მრავალფეროვანი ის სეგმენტი, რომელიც ჩვენთან დადის. არის ინდივიდუალური პრეტენზია ბილ გეიტსი ჩამოვა საქართველოში და რაღაც მომენტში შეგვიძლია ჯერჯერობით ამ დონის დამჩენებას გავუმასწროთ. როდესაც რაღაცა შევდივართ იმ 10 ქვეყანაში, რომელიც აუცილებლად უნდა ნახო. თუ ნაადრევია ჯერჯერობით ეს ჩვენი ქვეყანა. ეს არ ნიშნავს აუცილებლად იმას, რომ აი ბილ გეიტსი არის ამ შემთხვევაში მიზანჯგუფი. ძალიან კარგია თუ ბილ გეიტსი ჩამოვა საქართველოში, მაგრამ ჩვენ გვან კონკრეტულად ჩვენი მესმის აბსოლუტურად გასაგებია ჩემთვის თქვენი კითხვა, რამდენად ვართ მზად ბაზარი არის, რომ დაუშვათ მოემსახუროს და იმ მოთხოვნები დააკმაყოფილოს, რომელიც შეიძლება გქონდეს ძალიან ეგრეთ წოდებულ ლაქშერი დამსვენებელს ან ამ ლაქშერი სერვისებზე და ორიენტირებულს. ასეთებიც არის. შეიძლება ძალიან გავიქეცეთ. ასეთებიც არის პირდაპირ კითხვი, ჩვენთან ამის შესაძლებლობებიც არსებობს, მაგრამ კიდევ ერთხელ ძალიან სწორი არის, რომ სწორად მიუდგეთ რა ტიპის დამსვენებელი გვინდა ჩვენ დღეს და ამიტომაც დავიწყეთ ასე ვთქვათ ბათუმის ბრენდის გაკეთება, რომელიც პირველ რიგში გულისხმობს იმას, რომ ბათუმი არის წარმოდგენილი ერთგვარად როგორც გზაჯვარედინი. და კითხო მე მაინც ჯერჯერობით, მე ერთი კითხვა მაქვს, სანამ უშუალოდ PR კომპანიაზე გადავალთ, იმიტომ რომ მე ყველაზე მეტად რაც შევამჩნიე, სულხან რაც შენ ტურიზმის დეპარტამენტის თავმჯდომარე ხარ, ძალიან ხშირად ნახულობ ახალ ვიდეო რგოლებს, თუმცა აქამდე მინდა კითხო, რა აყრის ჩვენს ტურიზმს მარილს?
რა არის ჩვენი ყველაზე თუ შეიძლება ესე ჩამოვყალიბდეთ ან გავუსვათ ხაზი რა არის ის რაც ასე ვთქვათ მაინც ყველაზე მეტად იზიდავს პირდაპირ პასუხი ამაზე არის კულტურა. ერთმნიშვნელოვნად ამას ალტერნატივა არ აქვს, იმიტომ რომ მათთვის საინტერესო არის აღქმა პროცესის ძალიან ბევრ რამეს ითავსებს. ამ შემთხვევაში ევროპის და აზიის გზაგასაყარზე ამ კონკრეტულ სიტუაციაზე მოდი ბათუმზე და აჭარაზე ვილაპარაკოთ, რომელიც ერთგვარი შეხვედრების ადგილი არის, ერთგვარი შეთანხმების ადგილი არის, ძალიან ახლოს არის მთა ზღვასთან, სხვადასხვა რელიგიები საუკუნეების განმავლობაში ძალიან მშვიდობიანად თან არსებობენ, სხვადასხვა კულტურები, სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფების ადამიანები, აი მაგალითად ძალიან ცოტა არის მსოფლიოში ადგილი, ძალიან ასე მშვიდობიანად ისვენებს მაგალითად ტურისტები ისრაელიდან და ირანიდან, აზერბაიჯანიდან და სომხეთიდან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ ეს არის ერთგვარი კიდევ ერთხელ ვამბობ, ტოლერანტული კულტურის მაჩვენებელი, ძალიან მაღალი მაჩვენებელი, რომელიც ბათუმს და აჭარას და ზოგადად ჩვენს ქვეყანას აქვს. და შესაბამისად კიდევ ერთხელ ეს არის ზუსტად პიარი ახსენეთ ჩვენი ერთ-ერთი ბრენდის ნაწილი, რომ ეს არის გზაჯვარედინები, ზუსტად აი ამ ყველაფრის შეხვედრების ადგილი არის და ჩვენი საერთაშორისო სლოგანი, რომელიც საერთაშორისო ბაზარზე გავიტანთ, არის Trip to Crossroads, რაც ზუსტად აი ამას გულისხმობს საკუთარ თავის და შემდგომ კონტექსტი ამ ყველაფრის და კონტენტი იქნება ბუნებრივია ახსნილი უკვე თანდათან. მე მინდა გითხრა რომ ჩვენ ვართ მზად ამ კონკრეტულ სიტუაციაში დავიწყოთ ძალიან თამამი ნაბიჯების გადადგმა, მაგრამ კიდევ ერთხელ ეს ყველაფერი უნდა ხდებოდეს სინქრონულად. შენი მთავარი კითხვა იყო ის, რომ აი რამდენად თანმიმდევრულები ვარ და მე ვფიქრობ, რომ თანმიმდევრულები ვართ და კიდევ უფრო თანმიმდევრულები უნდა ვიყოთ, მათ შორის ინფრასტრუქტურის კუთხით. მოდი ვთქვათ პირდაპირ, ძალიან კონკრეტული ნაბიჯები არის გადადგმული ინფრასტრუქტურის კუთხით, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ 5 წელიწადში, აი მაქსიმუმ 5 წელიწადში აბსოლუტურად სხვა რეალობის წინაშე დაგვაყენებს თითოეულ ჩვენთაგან, სხვა შემოსავლების წინაშე დააყენებს ჩვენ მოსახლეობას, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში თუ ცივი გონებით შევხედავთ ამას და ეკონომიკურ ეფექტებზე ვისაუბრებთ, ბუნებრივია მაშინ ეს ყველაფერი არის შემოსავლის ერთ-ერთი მთავარი წყარო. და მეორე მხრივ ეს ყველაფერი არის ის, რომ ჩვენი კულტურა გავაცნოთ ძალიან ბევრ ადამიანს, ჩვენ მივიღოთ ჩვენთან, როგორც ჩვენ მოგზაურობთ სხვასთან, ასევე სხვაებიც მოგზაურობენ ჩვენგან, ჩვენთან და იმ მაქსიმალურად კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ვიყოთ შემწყნარებლები, ტოლერანტულები, ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ძალიან მშვიდად იგზნოს ჩვენთან მოგზაურმა და ტურისტმა თავი, იმიტომ რომ მოდი პირდაპირ ვთქვათ, როცა ვიდეო რგოლები ახსენე, როცა ჩვენ ამ კამპანიებს ვაკეთებთ, ეს კამპანიები არ არის მხოლოდ ტურისტის მოწვევის კამპანიები. ეს არის ერთგვარი საიმიჯო კამპანიები, როცა თელ მსოფლიოს ვეუბნებით როგორები ვართ ჩვენ. ეს არის კამპანიები, როცა შენ გინდა რაც შეიძლება მაღალი ცნობადობა გქონდეს და აქაც ორი ფაქტორი არის, ერთის მხრივ ცნობადობა გვაქვს გარკვეულ მოდი ვთქვათ პირდაპირ ტრადიციულ ბაზრებზე და ამას ჩვენ დავამატეთ ევროპული ბაზრები, ეს არის ლიტვა, ლატვია, ესტონეთი, პოლონეთი, გერმანია და წელს უკვე დავამატეთ დიდი ბრიტანეთი, რაც არის კიდევ ერთხელ ძალიან მნიშვნელოვანი და კვლევებზე დაყრდნობით, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ეს ჰაერზე არ ხდება. და შემდგომ ჩვენ გვინდა რომ როცა ვსაუბრობთ ევროინტეგრაციაზე, ეს არის სინქრონული პროცესი. ჩვენ ამას ძალიან კონკრეტულად უყურებთ, ძალიან ზუსტად გვესახება თუ რას ვაკეთებთ, მაგალითად როცა BBC 1 თვე და 2 თვის განმავლობაში, CNN-ი, როცა Euronews-ი, როცა Deutsche Welle შენზე ლაპარაკობს, აკეთებს ჩვენ პრესტურების ფარგლებში აკეთებენ გადაცემებს, ყვებიან საქართველოს შესახებ, ყვებიან ბათუმის შესახებ, ჩვენი რეგიონის შესახებ, კიდევ ერთხელ ეს არის ძალიან კონკრეტული ცნობადობის ამაღლება. ეს არის, მოდი ესე ვთქვათ, ცოტა უფრო შორს წავიდეთ, ეს ერთგვარი უსაფრთხოების კომპონენტი, იმიტომ რომ როცა ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენი საერთაშორისო ცნობადობა ერთის მხრივ ძალიან ბევრი მეგობრის შეძენას ნიშნავს, ეს არის კონკრეტულად ზუსტად აი ეს კომპონენტი, რომელიც არის ჩადებული ამ ყველაფერში და ამისთვის ჩვენ ვხარჯავთ ჩვენი ბიუჯეტის 1%-საც არა, კიდევ ერთხელ ვამბობ, ესეც მინდა ვთქვა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მე ვგულისხმობ რეგიონის ბიუჯეტს, ძალიან ხშირად არის ხოლმე საუბარი, გვინდა ტურისტი, გვინდა ტურიზმის განვითარება, მაგრამ გვენანება ამ ყველაფერში თანხების ჩადება. ეს არის რაღაცა ორმაგი მიდგომა არის ხოლმე. ძალიან კარგია, როცა ბევრ ტურისტს ხედავთ, მაგრამ მეორე მხრივ შეგვიძლია ესე და რადიკალურად თქვათ, რომ რატომ ხარჯავთ ტურიზმზე თანხებს? იმიტომ ხარჯავთ ტურიზმზე თანხებს, რომ 100-ჯერ მეტი, 500-ჯერ მეტი შემოსავლის მოტანა შეუძლია და რეალურად შემოსავალი მოაქვს.
მოდი ესე ვთქვა, საბოლოო ჯამში თუ ყველა ვინ ხარჯავს დღეს ტურიზმზე თანხას, ეს არის ორი სტრუქტურა ქვეყანაში. გარდა კერძო სექტორისა, რომელიც ბუნებრივია, რომელსაც ეს შესაძლებლობები არ აქვს, როგორც სახელმწიფოს, ეს არის საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია და ეს არის ჩვენი აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი. ორი სტრუქტურა ხარჯავს საერთაშორისო სარეკლამო კამპანიაზე თანხას და კიდევ ერთხელ ვამბობ, საერთო შემოსულობები ტურიზმიდან, რაც გვაქვს ქვეყანაში, ამის 1%-იც კი არ არის ის თანხა, რომელსაც ჩვენ რეკლამაზე ვხარჯავთ. შესაბამისად, მაგრამ ბუნებრივია მარტო ეს თანხა არ იხარჯება ინფრასტრუქტურის განვითარებაზე და ასე შემდგომ, მაგრამ კიდევ ერთხელ ეს სარეკლამო თანხას გულისხმობს. მაგალითად, თუ ჩვენ მაგალითად შევხედავთ და ვიტყვით, აი როგორი არის ჩვენი მეზობელი თურქეთის კამპანია სარეკლამო ულიმიტო. პასუხი არის, რომ აბსოლუტურად ულიმიტო არის მათი, ანუ რაც იქნება სარეკლამო კამპანია, რაც იქნება მათთვის საჭირო და ისინი ანვითარებენ ამასთან ერთად ტრანსპორტს, ლოჯისტიკას, ანუ ბევრი მიმართულებით არის. შესაძლებლობებიც ბუნებრივი არის უფრო მეტი მათი. ბულგარეთთან დაკავშირებით თუ ვიტყვით, მაგალითად ბულგარეთის სარეკლამო კამპანია იყო 20-ჯერ უფრო მეტი, ვიდრე სარეკლამოს კამპანია, რაც დაიხარჯა საქართველოში 2016-2017 წლებშიც და რაც დაიხარჯა 2018-ში ალბათ წარმოგიდგენთ, იმიტომ რომ ჩვენს კოლეგებთან ბუნებრივია გვაქვს ურთიერთობა, მათ შორის ბულგარ კოლეგებთან, ძალიან გვეხმარება ჩვენი ხორვატი მეგობრები, ძალიან გვეხმარება სხვა აღმოსავლეთ ასე ვთქვათ, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებიც, ასევე იმიტომ რომ მათაც კონკრეტული გამოცდილება აქვს და ისინიც არიან ჩვენი სამიზნე ქვეყნები. პოლონეთის დელეგაციას ველოდებით, ეხლა ჩვენც ვიყავით ჩასულები, ძალიან კონკრეტული კავშირები გვაქვს და მე მინდა ვთქვა, რომ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი მიდის იქამდე, რომ ჩვენ მივიღებთ ძალიან უფრო დიდ ტურისტულ ბუმს, ვიდრე სინამდვილეში არის და ამის აბსოლუტურად მწამს კიდევ ერთხელ ვამბობ, ორი ფაქტორის გამო. ერთი ფაქტორი, როცა ჩვენ ვთქვით, რომ ცნობადობის პრობლემა გვაქვს, ეს ერთის მხრივ არის ცუდი ბუნებრივია, მაგრამ მეორეს მხრივ ეს უნდა აღვიქვათ როგორც შესაძლებლობა. შესაძლებლობა, რომ კიდევ ძალიან დიდ ბაზარს გააცნო ამ შემთხვევაში შენი ქვეყანა, შენი ქალაქი და შენი რეგიონი, როგორც ტურისტული შესაძლებლობა მათთვის და შესაბამისად ეს ბაზრებიც ჩვენთვის ასათვისებელი არის. ასე რომ თუ დიდ სურათში დავინახავთ, დიდი ხნის განმავლობაში შეგვიძლია ჩვენ რომ ამ ინდუსტრიას შევუწყოცხელი და დიდი ხნის განმავლობაში 100-ჯერ უფრო მეტ შემოსავალს მოიტანს ჩვენი ქვეყნისთვის, როგორც კიდევ ერთხელ ცნობადობის და კულტურული თვალსაზრისით, ასევე ბუნებრივია კონკრეტულად ფინანსური თვალსაზრისით. ხო არ არსებობს ერთგვარი რისკი, შეიძლება ხა კითხვისთვის არ მინდა დავშვა, მაგრამ ხო არ არის რისკი, როდესაც რეკლამა კეთდება და ის არის საკმაოდ აგრესიული ხასიათის, რომ რეალურად მივიდეთ იმ შედეგებამდე, რომ ზაობა ჩვენი ტურისტების მიღების, რაოდენობის მიღების არის გადაჭარ, ანუ არ იყოს იმ პოტენციის, რომ დავუშვათ გაუძლოს ამდენ ტურისტს. ამ დროს, როდესაც მე ჩემი ვარაუდით ძალიან ეცემა სერვისის ხარისხი და შესაბამისად გაგდის, გარიდან გაედინება უკმაყოფილება. ძალიან კარგი კითხვა არის, მე ჩვენ სულ ვცდილობთ ხოლმე, როცა კამპანიებს გვეგმოვდა, როცა კამპანიებს ვაკეთებთ, რომ ეგრეთ წოდებული overpromise არ გამოგვივიდეს, ანუ უფრო მეტი არ დავპირდეთ ტურისტს სინამდვილეში, ვიდრე მას შეუძლია რომ მიიღოს ამ შემთხვევაში ჩვენს რეგიონში და ჩვენს ქალაქში. ამას ბუნებრივია ჩვენ ვაკონტროლებთ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს მე ნაკლებად ასე ვთქვათ რისკს სივრცე მგონია. ამ ეტაპისთვის რისკს სივრცე მგონია ძალიან ნაკლები, იმიტომ რომ იმდენად გჭირდება ჩვენ ქვეყანას, იმდენ გჭირდება ცნობადობის კამპანიის კიდევ უფრო მაღალი სამოქმედო რიტმი, რომ ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი ღირს ამის გაკეთება და კიდევ ერთხელ ეს სარისკო რეალურად არ მგონია, იმიტომ რომ არ არის დღეს ჩვენთან იმდენად მძიმე ვითარება სერვისის კუთხით. ძალიან ბევრი ქვეყანაში თქვენ განვითარებულ ქვეყნებში, ევროპულ ქვეყნებში, მათ შორის შეხვდებით ბუნებრივი სერვისის პრობლემას. ეს არის ყველგან, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, მთავარი უტრირებულია ძალიან, როდესაც რაღაცა ჩვენ ქართულებს ძალიან ბევრი პრობლემა, უბრალოდ ქართული მგონია. ჩვენ ეს პრობლემა გვაქვს, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ ქართული პრობლემა, ეს არის მხოლოდ ჩვენი პრობლემა და ამის გადაჭრაზე უნდა ვიყოთ ორიენტირებული და ჩვენ მაგალითად ძალიან ბევრ ამას ხარჯავთ ამ კუთხით განათლებას. მაინც მინდა გკითხო, შენ იქიდან გამომდინარე, რომ ჩემთვის პირადად ნოვატორული ადამიანი ხარ ძალიან. ხო ას პირდაპირ ფიარის პარალელურად ხო არ გაქვს იდეაში დავუშვათ მაგალითად კინოინდუსტრიის შეთავაზება, როდესაც
შეიძლება ისე პირდაპირ ფულს არ იხდი, მაგრამ შენ აძლევ ადამიანს სფეროს, სადაც შენ შეგეძლო რომ ფული დავშტო. გადაგეხადა ესე რომ ვთქვათ მარტივად, ან გადაეხადა, ხო? რამდენად დაინტერესებული ხარ ისეთი არაპირდაპირ რეკლამის, იმიტომ რომ მე სულ ხას უსმენ დილეტანტის ენაზე. სულ ხას უსმენ რომ ჩვენში თუ ევროპა მოვიდა პირველ რიგში, მოვიდა კინოს საშუალებით. ხა ნაკლებად გქონდა ხო საშუალება რაღაცა 90-იანებში ან 80-იანებში ან 70-იანებში გვეყურებდნენ სარეკლამო რგოლებს. ჩვენთვის ევროპა არის პირველ რიგში კინოა, კინოს ამბავი. შესაბამისად, ხო არ გაქვთ რაიმე იდეა, რომ დავუშვათ სერიოზულ, თუმცა კიდევ ერთხელ ვიძახი, შეიძლება ეს კითხვები, რომელსაც ამ უწყების კომპეტენციების ფარგლებს გააჩნია. კიდევ ერთხელ აბსოლუტურად პირველ რიგში გეტყვი, რომ საერთოდ არ არის დილეტანტური. მოდი უბრალოდ ეს კითხვა არ არის დილეტანტური და ამაში არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, ოღონდ ძალიან რომანტიზირებას ახდენს. ძალიან დიდ რესურსებთან არის ეს ყველაფერი დაკავშირებული, მაგრამ მეორეს მხრივ თუ პირიქით ვიფიქრებ, როგორც თქვი, რომ ჩვენთან ევროპა მოვიდა კინოთი, ჩვენ ასევე ვფიქრობთ, რომ და ამას ვახორციელებს ზუსტად ვიდეო რგოლები, ერთგვარი ემოციური კავშირის ვიზუალური და აუდიო გამოხატვა არის. ბუნებრივია, ეს არის ძალიან ეგრეთ წოდებული short form-ებით, მაგრამ ესეც არის ამ ყველაფრის ნაწილი. ჩვენ მე ვფიქრობ, რომ ზოგადად ჩემი ხედვა არის ის, რომ ძალიან ბევრი ტიპის გადასახადისგან უნდა იყოს ბათუმში გათავისუფლებული, მათ შორის კინოინდუსტრია, მათ შორის სარეკლამო ბიზნესი, მათ შორის სოციალური მედია და მარკეტინგი. ეს არის ის ბიზნესები, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ის კანონ პროექტი, რომელზეც ჯერ ერთი ვაპირებთ მუშაობას და ჩვენ გვინდა რომ დავიწყოთ ამასთან დაკავშირებით და კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა, იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ბათუმი არის ის ადგილი, რომელიც ფანტასტიკური შეიძლება აღმოჩნდეს ზუსტად და მიმზიდველი იყოს სხვადასხვა ქვეყნებისთვის, თუნდაც კინოინდუსტრიის თვალსაზრისით, თუნდაც იმ ბიზნესის თვალსაზრისით, რომელიც ეხა მე ვახსენე, გულისხმობ ეგრეთ წოდებულ productions და გულისხმობ სხვადასხვა ტიპის რეკლამას, რომელიც ფართოდ იყოს შეიძლება წარმოდგენილი და ჩვენ შეიძლება გავხდეთ ზუსტად ის ზონა, სადაც შეიძლება იყოს თავისუფალი ზუსტად სხვადასხვა ტიპის გადასახადებისგან ეს ბიზნესი და მისთვის მიმზიდველი იყოს ბათუმი. ეს ერთის მხრივ შემოიტანს ჩვენთან ახალ კულტურას, მეორეს მხრივ ძალიან ბევრ თანამედროვე ტექნოლოგიებში ჩახედულ მენეჯერს ჩამოიყვანს ჩვენს რეგიონში, რომელიც ჩვენს უნივერსიტეტებში წაიკითხავს ლექციებს და ეს არის ჩემი ერთ-ერთი ხედვა, რომელიც იქნება ასე ვთქვათ, თუ ამ ხალხის ბაზირება მოხდება ჩვენთან ამ ინტელექტის შემოდინება ჩვენი ქალაქისთვის და ჩვენი რეგიონისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით თანამედროვე ტექნოლოგიებს გულისხმობ და უფრო კონკრეტულად თუ ვიტყვით, მაგალითად ბელორუსის მაგალითით შეგვიძლია მოვიყვანოთ, სადაც აბსოლუტურად არნახულ მწვერვალებს მიაღწია კონკრეტულად ინტერნეტ ტექნოლოგიებთან დაკავშირებულმა ბიზნესებმა, აბსოლუტურად სოფლიოში განსაკუთრებული ადგილი დაიკავა. ამ კუთხით ჩვენ ამ ბელორუსის მაგალითს ახლა ზუსტად ვსწავლობთ და გვინდა რომ კონკრეტული საკანონმდებლო ინიციატივები მოვამზადოთ. ასე ვთქვათ, იმასაც ჩვენ ხედავთ ტურიზმში, გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანი მუშაობა მიმდინარეობს უკვე ძალიან კონკრეტული საკანონმდებლო ინიციატივებისთვის, რომელიც განსხვავებულს გახდის ამ სფეროს, მათ შორის კიდევ ერთხელ ვამბობ, სარეკლამო ბიზნესსაც ჩვენს რეგიონში და ეს იქნება სწორი და ეს იქნება თამამი ნაბიჯი და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ როგორც საზოგადოება ესეთ ნაბიჯები უნდა გადავდგათ, ოღონდ ბუნებრივია ყველაფერი კარგად უნდა დავითვალოთ, რა შეიძლება ამან რომ მოიტანოს ჩვენი ქალაქისთვის, მაგრამ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა რაც გონია, ეს არის ის, რომ მუდმივად ხდება ხოლმე ინტელექტის გადინება ჩვენი ქალაქიდან და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ოღონდ ეს არის ეკონომიკის კანონი, ეს არის ბაზრის დარეგულირების სფერო თავიდან ბოლომდე და ამას არეგულირებს ის და ამაში ხელოვნური ჩარევა ბუნებრივია ვერ მოხდება. იქ სადაც არის მეტი რაც ბუნებრივია, აქ სადაც არის მეტი ფინანსები, იქ მიდის ხოლმე ინტელექტუალური რესურსი და ამიტომ ჩვენ უნდა შევქმნათ შესაძლებლობა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი, ჯერ ერთი უნიჭიერესი ადამიანი შევინახოთ, დავაკავოთ ადგილებზე, მეორეს მხრივ ძალიან ბევრი ადამიანი ჩამოვიყვანოთ ჩვენი თანაქალაქელი, ჩვენი კუთხიდან წასული და კიდევ უფრო მოვიზიდოთ სხვა ქალაქებიდან ინტელექტუალური შესაძლებლობა. ეს არის კიდევ ერთხელ აბსოლუტურად გადამწყვეტი ლოგიკურად მიდის პროცესი. მე მგონია, რომ მე ვფიქრობ, რომ თუ ჩვენ გადავხედავთ რა იყო 10 და 15 წლის წინ, რა იყო 7 წლის წინ, 5 წლის წინ და რა მდგომარეობაშიც ვართ დღეს, ჩვენ დავინახავთ უთუოდ პროგრესს
და შესაბამისად ეს პროგრესი რაღაცაზე დგას. ეს პროგრესი ბუნებრივად თავის არ ხდება და ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი თაობა და სხვადასხვა ადამიანი იყო ამ ყველაფერში ჩართული და ეხლა უკვე არის კიდევ ერთხელ ამბობ დრო იმის, რომ ძალიან ბევრი კუთხით დავინახოთ ჩვენი რეგიონი და როცა ჩვენ ვაკეთებდით შენ იცი ამის შესახებ ჩვენი ვიდეო რგოლი მწვანე აჭარა რომელიც იყო CNN-ზეც რომელიც იყო BBC-ზე და შენ იცი რომ უბრალოდ თანხის გადახდა არ არის საკმარისი რომ ამ პლატფორმებმა მშრომელ პლატფორმებმა როგორც მაგალითად CNN-ი აჩვენოს ის პროდუქტი რომელსაც შენ ადლევ იმიტომ რომ ისიც ძალიან მნიშვნელოვანია ის ესთეტიკა და ტექნიკური მახასიათებელი რომელთაც ამას აწვდი ისინი სიხარული დავთანხმდნენ როცა მოლაპარაკება იყო და პირდაპირ მოლაპარაკება ხდება ხოლმე ამ ტელევიზიებთან ისინი იყვნენ ძალიან ისეთ შოკირებულები რომ ვერ წარმოედგენათ რომ ესეთი რამე არსებობდა უფრო მეც გეტყვი ის რომ დაუშვათ მტირალა მწვანეთმა კინტრიშის ხეობა და მაჭახელა და ასე შემდგომ ჩვენ გვაქვს ეს ბათუმშიც კი ძალიან ბევრმა არ იცის კიდევ ერთხელ ამბობ ბევრმა იცის ბუნებრივია შეიძლება ინფორმაცია აქვს მაგრამ ნამყოფი არ არის ანუ ემოციური თანხმობა ამ ყველაფერთან არ აქვს და ჩვენ ეს როცა გავაკეთეთ ეს მწვანე აჭარა ზუსტად ამას გულისხმობდით რომ ის რომ ეკოტურიზმზე არის ძალიან დიდი მოთხოვნა მოდი ვაჩვენოთ ჩვენი პოტენციალი მათ შორის ვაჩვენოთ ჩვენი პოტენციალი იმ ადამიანებსაც რომლებიც დაინტერესებული არიან მოგზაურობით შიდა ტურისტისთვისაც ეს იყოს მნიშვნელოვანი და ასევე ბუნებრივია საერთაშორისო ტურისტებისა და მოგზაურებისთვის და აღმოჩნდა რომ საბოლოო ჯამში მივიღეთ მხოლოდ ამ ფაქტორს არ უკავშირდება ბუნებრივია მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ეს არის ყველა ამ ლოკაციაზე რომელიც ჩვენ ვაჩვენეთ ყველა ამ ლოკაციაზე მივიღეთ აბსოლუტურად ფანტასტიკურად გაზრდილი რაოდენობა ვიზიტორების და ჩვენ მქონდა შემთხვევები როცა ადამიანები რეკავდნენ და გვეუბნებოდნენ პირადად გვეკითხებოდნენ რომ აი როგორ შეიძლება რომ დაუშვათ მოხდეს მწვანე ტბაზე და ავიდეს ეხა უკვე ჩვენ როგორც კი დაინტერესება დაინახა ადგილობრივ მუნიციპალიტეტმა აჭარის მთავრობა ძალიან აქტიურად არის ამ ყველაფერში ჩართული როგორც ხელშემწყობი და როგორც გადაწყვეტილების მიმღები ბუნებრივია და ტურიზმის დეპარტამენტიც აჭარის მთავრობის შემადგენელი და დეპარტამენტი არის უკვე გადავწყვიტეთ რომ კონცეფცია გავაკეთოთ მწვანე ტბის განვითარების მივიყვანოთ გზა ოღონდ ეს ყველაფერი წელს დასრულდება კიდევ ერთხელ რომ წელსვე იქნება ეს ყველაფერი მათ შორის მტირალაზე ჩვენ 2 კილომეტრი ნახევარი გზა დავაკეთეთ შარშან ამას ვამბობ თითქოს რა მაგრამ ძალიან დიდი სიხარულით იმიტომ რომ ამ წლების განმავლობაში არასოდეს არ ყოფილა ეს ამბავი და ეგრეთ წოდებული ვიზიტორთა ცენტრიდან ბრუნდებოდა მანქანები უკან იმიტომ რომ გაუვალი იყო პრაქტიკულად გზა და ძალიან რთული იყო წელს ჩვენ ვამთავრებთ საფეხმავლო ბილიკებამდე სრულად კეთილმოწყობილ გზას, რომელსაც ახლავს თავის სანიაღურე არხები და ასე შემდგომ. დაიგო უამრავი მნიშვნელოვანი გზა ზენდიდის ციხესთან მისასვლელი თუ სხვა ღირსშესანიშნაობებთან მისასვლელი და კიდევ ერთხელ ეს არის პასუხი იმაზე, რამდენად თანმიმდევრული არის ეს ყველაფერი. თანმიმდევრულია ის, რომ მაღალმთიანეთის გაზიფიცირება ხდება თანმიმდევრულია ეს ყველაფერი. ამაში და ეს ყველაფერი ამაში ბუნებრივია კავშირში არის ის, რომ საკემპინგი ადგილების მოწყობა ხდება, საპარკინგი ადგილების მოწყობა ხდება. მაღალმთიანეთში ეს არის ბუნებრივია, მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, თუ არის კითხვა იმაზე, რომ საჭიროა თუ არა უფრო მეტი, პასუხი არის ერთშორისო, ბუნებრივია საჭიროა უფრო მეტი, მაგრამ ეს არის ის შესაძლებლობას დღეს გვაქვს, ის შესაძლებლობა, რომელიც დღეს ჩვენ ბიუჯეტს გააჩნია, მაგრამ ჩვენ ამ ეთერს როცა ვნახავთ 5 და 7 წლის შემდგომ პირობითად ვიძახი და ვიტყვით თუ რა მდგომარეობა იყო და ეხლა განვიმეორებთ 11 სასტუმრო მშენებლობა იწყება და უშუალოდ კურორტ გოდერძიზე როცა აი ამ სიტყვებს ვნახავთ 5 წლის შემდგომ იქნება მდგომარეობა და ამას ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი როცა 11-ვე სასტუმრო და არა მხოლოდ ეს სასტუმროები არამედ სხვა კოტეჯები განთავსების ობიექტები მათ შორის მისასვლელ კურორტამდე მისასვლელ სოფლებში იქნება აბსოლუტურად განვითარებული მათ შორის გზა იქნება ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს კიდევ ერთხელ ამბობ და ვიმედოვნებ ეს ასე იქნება და აბსოლუტურად სხვა რეალობა დაგხვდება და ჩვენ შეგვიძლია შემდგომი გადაცემა ოღონდ არა როგორც ტურიზმის დეპარტამენტის თავმჯდომარის რანგში ბუნებრივია გავაკეთოთ იქ და ვილაპარაკოთ ამ ყველაფერზე. ამ ყველაფერს საფუძველი ეყრება. ამას ძალიან დიდი შრომა არის ჩადებული და შესაბამისად აი ამ შრომის შედეგების მჯერა და ყველა იმ ტურისტული ლოკაციის მჯერა, რომელსაც ჩვენ აი ესე ხშირად ხოლმე ვაჩვენებთ, მათ შორის ვიდეო რგოლებით ჩვენს პოტენციურ ტურისტებს თუ ვიზიტორებს. ახლა რაღაც საინტერესო წრეში მოვხდით საუბრობდი და დიდი სიამაყით განვაცხადე, ქართული გასტრონომია, ქართული კულინარია არის საკმაოდ მაღალი კლასის კულინარია მეთქი და სხვათა შორის მეზობელ ქვეყნებზე უფრო თან ყველა საინტერესო რაც არის, საკმაოდ ვეგეტარიანულია ეს.
მე ამ საქმეში ექსპერტად ვერ გამოვდგები, მაგრამ ის რომ ძალიან ინტერესდებიან ჩვენი და სამზარეულოთი, ეს არის ფაქტი, იმიტომ რომ უამრავი პრესტური, ინფოტური არის, რომელსაც მასპინძლობთ, ხვდებით, ვესაუბრებით, ბუნებრივია მათ შორის ტურისტებთანაც ურთიერთობა რა თქმა უნდა გვაქვს და მათთვის არის საინტერესო. მე მაგალითად აბსოლუტურად გამოვყოფდი ჩვენი მთის ფანტასტიკურ კერძებს, რომელიც არის განსხვავებული, სხვათა შორის ეს არის შესაძლებლობა, რომ კიდევ ერთხელ მათთვის აბსოლუტურად უცხოა ნახონ, თუ დავუშვათ კიდევ ერთხელ თუ ბარის ჩვენი სამზარეულო კიდე შეიძლება გავდეს ევროპულ სამზარეულოს და რაღაც ტიპის მსგავსება იყოს, თაში ჩვენ აბსოლუტურად განსხვავებული გასტრონომია გვაქვს და ამიტომაც ძალიან ინტერესდებიან, მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ და ეს არის ის ეგრეთ წოდებული რევიუები, რომელსაც თვითონ ტურისტები აკეთებენ და ძალიან მნიშვნელოვანი არის მისი ანალიზი. ამას აღნიშნავენ ხოლმე კულტურაში ზუსტად ეს არის კულტურის შემადგენელი ნაწილი, ფოლკლორი არის კულტურის შემადგენელი ნაწილი, ჩვენი ნებისმიერი აუთენტური სახე რაც არის. მაინც მინდა გასტრონომიაზე შევჩერდე. ეხლა უკვე იმართება რაღაც ყველის ფესტივალი, ხო? თევზის ფესტივალი მათ შორის და რაღაცა მიდის, იხვეწება პროცესი. მე ხდება თანამედროვე ქართული კულინარიის სერვირება სხვა სახით. აი ამ მიმართულებით დინამიკას როგორ შეაფასებთ? ჩვენ თან ყველა საინტერესო რა არის, მაპატირო შეგაწყვეტინე. მე როგორც რიგითი ქართველი, რიგითი მოქალაქე ამ ქვეყნის, ჩემთვისაც ძალიან საინტერესოა. ხო მე არ ვიცოდი მაგალითად ახლა ნაკლებად ინახება ადამიანი, რომელსაც შეიძლება აჭარაში ცოდნა და რა არის გებჟალია, მარტივად რო ვთქვა. ანუ ამ კუთხით აღმოჩნდა რომ ევროპაში რო აღარ გავიდეთ და მეზობელ ქვეყნებში ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო რამ რაც არ ვიცით ძალიან მოვიდა. ამ კუთხით როგორ შეაფასებდი დინამიკას შენ რამდენად ლოგიკურად მიყვება თან რამდენად საინტერესო პროცესია. კიდევ ერთხელ არის ჩვენი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი გასტრონომია. ერთ მნიშვნელოვნად ჩვენ როცა ვაკეთებთ ჩვენ სოფლის ფესტივალ განდაგანას, რომელსაც ესწრები ხოლმე და რომელსაც ძალიან ბევრი ვიზიტორი ესწრება, ერთ-ერთი მთავარი იდეა ზუსტად ეს არის, რომ ჩვენი გასტრონომია და ჩვენი სამზარეულო გავაცნოთ ტურისტებს და ზუსტად აი აქ ხდება ამ ყველაფრის წარმოჩენა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, რაც შეეხება დოზირებას. დოზირებასთან და განსაკუთრებით კითხვები აქვთ ხოლმე, იმიტომ რომ ამბობენ, რომ ყველაფერი არის ძალიან გემრიელი, მაგრამ ყველაფერი არის ბევრი. მოკლედ, აი ეს არის რაღაცა განმასხვავებელი ფაქტორი, ბუნებრივია სხვა ფაქტორებთან ერთად, მაგრამ კიდევ ერთხელ ამბობ, მე ამაში დიდი ექსპერტი არ ვარ, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი ეს არის ფაქტი, გამოხმაურებები ამას ცხადყოფს, ანალიზი ამას ცხადყოფს, რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი, რაც ძალიან აინტერესებს. და დაგისვა ესეთი კითხვა, რა არის ის, რისი გაკეთების სურვილიც ყველაზე მეტად გაქვს იმ პერიოდში, როდესაც იქნები შენ აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის ხელმძღვანელი? პირველი რაც არის ჩემი გუნდის ხედვა, ეს არის რომ მაქსიმალურად ბევრი ევროპელი ტურისტი დავაინტერესოთ ჩვენი ქალაქით და ჩვენი კუთხით. ეს არის კონკრეტული გეგმა, სტრატეგიული მიზანი, რომელიც გვაქვს და რომელსაც ვახორციელებთ მიზან მიმართულად და მეორე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ჩემი ყველაზე დიდი სურვილი არის და ყველაზე დიდი ოცნებაც შეიძლება იყოს, რომ მაღალმთიანი აჭარა იყოს ისეთი ფანტასტიკური შესაძლებლობების მქონე მაღალმთიანი აჭარა, როგორც ჩვენ გვაქვს, იყოს განვითარებული ისე, როგორც მე წარმომიდგენია, სიცოცხლით სავსე, ახალი ეკონომიკური ეფექტით და დღის წესრიგით და მე ძალიან ბედნიერი ვიქნები, თუ რამდენიმე წელიწადში ამას ვნახავ და კიდევ ერთხელ ამბობ, ძალიან ბევრ შრომას დევს აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი და არა მხოლოდ აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი, ყველა ის ადამიანი, რომელსაც ჩვენთან ერთად ჯერა ამ პერსპექტივის და კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არის ძალიან სწორი და მე ვიქნები ბედნიერი თუ ამ სწორ გზას საბოლოო დასასრულზოდ ისეთი ექნება, როგორც მე წარმომიდგენია და როგორც ჩვენ გუნდს წარმოუდგენია. ხო, მადლობა საინტერესო საუბრისთვის, მადლობა კაფე გარდენს ამ შესანიშნავი გარემოსთვის და მე როდესაც გადაცემაში გადავწყვიტე შენი მოპატიჟება სხვადასხვა სფეროს ადამიანებს ვიწევ ხოლმე გადაცემაში, კი ალბათ მეტნაკლებად ადევნებ თავს რამდენად თქმა უნდა უყურებ. ტურიზმის დეპარტამენტთან დაკავშირებით რომ გადავწყვიტე რომ გადაცემაზე გვესაუბრა, მე მქონდა აბსოლუტური პოზიტივის განცდა, ძალიან სწორი დინამიკის განცდა და
და მე ვფიქრობ, რომ არ არის ჩემი ემოცია ამ უწყებასთან და ამ სფეროსთან აცდენილი რეალობას. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა საუბრისთვის წარმატებებით. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის.